გამოიღვიძა ბუნებამ გამოიღვიძა შენც. ია დას ბაჩა ია დიდება თავისუფლებას, თავისუფლებას დიდება. შენ რომელი ხარ? სამშობლო, სახაყე მთელი ქვეყანა. ხალხი ამბობს, საქართველო მე რამდენად განიცადე კრახი, საქართველო მე რამდენად უნდა გახდე ხარკი, მე რამდენია ახალგაზრდამ ჩავალაგოთ ბარგი, საქართველო მინდორბელი არა არი ხალხი, მაპატიეთ დღემდე რომ ვერ ვწყალობ ჩემი დარგი, ვერ გავიგე დღემდე რა რეპერების დარდი, საუცხოოდ შემძულდი და ომალს შემიყვარდი, ეს ბოლო ვარდია, ია, მგონე პოეზია საფუძველი უდევს გენში, ასე ვკითხულობდი პუბლიცისტურ წერილებში, როცა ხეირობდნენ მტრები თაობათა ომით, იყო განათლება პოეზიის ამბიონი, მე-20 საუკუნის დასაწყისი ქრომა ნიავს, მაშინაც არ მოსწონდა ეკლესია რუსვანიას და როცა თავისუფლების გზა ეხებოდა ტყვიას, მხოლოდ პოეტები არ იცვლიდნენ პოზიციას. ჩვენის თანაბედნიერი განა არის სადმე ერი, მხოლოდ ქართველია სულ ცარიელ ტარიელი.